საქართველოს და მსოფლიო, ევროკავშირი და შეერთებული შტატები, კავკასია და საქართველოს მეზობლები, ჩვენი რეგიონის პრობლემატიკა და კონფლიქტები, საქართველოს საგარეო პოლიტიკა, ანალიზი და კომპეტენტური სტუმრები, ჩვენი თანამემამულეები საქართველოს ფარგლებს გარეთ და დიასპორის საკითხები, ვახო სანაიას გადაცემა საქართველო და მსოფლიო. Sagamom shvidobisa mogesalmebit etershia gadatsema sakartvelo da msoplio me Vakho Sanaia var. Dghevandeli chveni gadatsema traditsiulat aris shedgeba ori natsilisgan. Pirvel natsilshi chveni stumari ikneba Kavkasis klevit resursebis tsentris klevebis direktori Kalbatoni Tina Zurabishvili gadatsemis da visaubrebt NDA-is klevebze dziritadat sazogadoebru klevis შედეგებზე, რომელიც ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა, გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება ისტორიკოსი ბუბა კუდავა, ტაო-კლარჯეთში ქართული ძეგლების მდგომარეობაზე და იქ არსებულ ვითარებაზე ვისაუბრებთ ბუბა კუდავასთან ერთად. კალბატონ თინა, მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. NDA-ის კვლევებზე დავიწყო ჩვენი საუბარი. ამ და წინა კვლევა შორის რა არის ყველაზე თვალშისაცემი ცვლილება? Sadat ციფრები რადიკალურ განსხვავებას იძლეოდა რომელ ძირითად საკითხებში? Სიმართლე გითხრათ, ძალიან რადიკალური ცვლილებები, ძალიან ცოტა, ანუ შეიძლება ითქვას ის, რაც შეიძლება გვინდოდეს და ვინახოთ, რომ პრინციპულად შეიცვალა, ესეთი რამ შეიძლება ითქვას, არ არის მინიმალური. Ერთადერთი, მე ვიტყოდი, რომ უფრო პოზიტიური გახდა საარჩევნო პროცესის შეფასებები. Ანუ საუბარია იმაზე, რომ მოსახლეობა უფრო იხრება იმ აზრისაკენ, რომ თვითონ არჩევნები და საუბარია 1 ოქტომბრის არჩევნებზე ჩატარდა უფრო ღიად, უფრო გამჭვირვალედ და უფრო სამართლიანად. აი მე მაინტერესებს ერთი საკითხი, მუდმივად კვლევების მიმართ განსხვავებული აზრები გამოითქმის ხოლმე. ზოგი ენდობა, ზოგი არ ენდობა. 1 ოქტომბრამდე ყოველთვის იყო საუბარი იმაზე, რომ აი მოქალაქეები ასეთი კვლევების დროს ან თავს იკავებენ, ან შეიძლება არასწორ პასუხებს იძლეოდნენ, იმიტომ რომ რაღაცის ეშინოდათ, როგორც ამ კვლევების, ასე ვთქვათ, ამ კვლევებისადმი კრიტიკულად განწყობილი ადამიანები ამბობდნენ. ეს სიტუაცია თუ შეიცვალა, ადამიანების დამოკიდებულება როგორი არის, როდესაც თქვენი ინტერვიურები მიდიოდნენ და შეკითხვებს უსვამდნენ? Რამე განსხვავება არის იმას შორის, რაც ხდებოდა, ვთქვათ, ასეთი კვლევების დროს 1 ოქტომბრამდე და რაც ახლა ხდება? კი, გარკვეული განსხვავება არის და ეს პასუხებში ჩანს. ყველაზე თვალშისაცემი განსხვავება არის ის, რომ მთელ რიგ ყველაზე, ასე ვთქვათ, გრძნობიარე კითხვებზე შემცირდა რესპონდენტთა წილი, ვინც ამბობს არ ვიცი, ან გვეუბნება, რომ უარს ეთქვის პასუხის გაცემაზე. Ანუ ის ხალხი, ვინც ადრე თავს იკავებდა თავის პოზიციის დაფიქსირებისგან, დარჩა, მაგრამ შემცირდა მათი რაოდენობა. Modit visaubrot ai pirvel sakitkhze, romeli eronuli sakitkhebia tkuentvis da tkueni ojakhistvis qvelaze mnishvnelovani. Tkuen tkvit ro ai praktikulat es tsifrebi ari tsvleba rats shekheba samshevo. Es tsifrebi namdulat ari tsvleba, ki. Tumtsa ai novembertan shedarebit samushavo adgilebs ai 61%, ese ki novembershi 56%. Ai mas ra akhsnas uzebni, vtkat am tsifreb samushavo adgilebtan dakavshirebit. Itsita shezakme novembershi iqo 56% da martshi dafiksirda 61%. Ganskhoveba aris 5% da am tipis gamokitkhovisatvis es ar aris iseti ganskhoveba ro amaze vilaparakot. Vinaidan es aris masobrivi gamokitkhva tardeba sherchevis saputzolze da shemde gvaqtent ganzogadebas da rogoc uko tkvit gvaqs gvarkveuli ar gamopasukheba da gvaqs gvarkveuli tsdomileba da gamotskhadebulia ro am klevashi tsdomileba iqo plus minus 2.5%. Es khoveba zustat chtdeba tsdomilebis farklebshi, anu shedegi igivea praktikulat chegvitzeba. Shedegeba, anu rogor aris itsite chven ro gamogvekitkh ჩვენ ხო გამოვკითხეთ ამ შემთხვევაში 3103 რესპონდენტი. ჩვენ რომ გამოგვეკითხა ყველა ადამიანი, ვინც ამჟამად საქართველოში ცხოვრობს და არის ზრდასრული, შეიძლება მიგვეღო ერთნაირი ციფრები. აი მე მინდა გითხოთ ასევე აქვე გარემ სამუშაო ადგილებზე რახან საუბრობთ. დასაქმებულად სამდახლობით 70%-ია ხო, რომელიც არ მიიჩნევს თავს დასაქმებულად. აი ეს რო განუმარტოთ ჩვენს რადიომსმენელს, როგორ ხდება,
ვთქვათ, გამორჩევა იმის, თვით დასაქმებულად ვინ მიიჭრა, რამდენად სწორი და ადეკვატური შეიძლება იყოს პასუხები, როდესაც უსვამთ. აი, ადამიანები დასაქმებულსა და თვით დასაქმებულ შორის თვითონ ახერხებენ ზღვარის გავლებას. ანუ ჩვენ კითხვაში სხვადასხვა შორის სხვადასხვა კვლევაში ოდნავ სხვადასხვანაირად უსვამთ ამ კითხვას და კითხვაში არის ძალიან დეტალურად განმარტებული, რას ვგულისხმობთ და რას ველით ადამიანებისაგან რომ იგულისხმონ ამაში და როგორც წესი ამ კითხვას როდესაც ვუსვამთ ჩვენ ყველა რესპონდენტს ვაჩვენებთ ბარათს სადაც ეს ყველაფერი გაწერილია და სადაც ძალიან დეტალურად და მე ვიტყოდი ძალიან ყურადღებით არის. აი როგორ მაგალითად შეკითხვა მიჩნდება, მაგალითად ტაქსის მძღოლთან დაკავშირებით, არ ვიცი გამოკითხეთ თუ არა ასეთი. Ну, ბუნებრივია ვინმე ტაქსის მოხდებოდა შეკითხვაში. მისი პასუხი სად ჯდება საინტერესოა? ის თვით დასაქმებულად მიიჩნევს თავს თუ დასაქმებულად? Tu ești mușaobs, როგორც ინდივიდუალური კერძო ტაქსის მძღოლი, ის არის თვით დასაქმებული. Tu ești mușaobs, რომელიმე დიდ კომპანიაში და ამ კომპანიის ფარგლებში არის დაქირავებული მუშაკი და იდეალურ შემთხვევაში აქვს ხელშეკრულება შრომითი, მაშინ ის არის დაქირავებული მუშაკი და ის არ არის თვით დასაქმებული, ის არის დასაქმებული. ანუ გასაგებია, ანუ ეს განმარტებული ადამიანებისთვის ისე ბარათებში საკმარისი ინფორმაცია, რომაც გააკეთო ისეთი დასკვნა, რომელიც ყველაზე მეტად შეესაბამება მათ მდგომარეობას. და ასევე ვიძახით ხოლმე, გთხოვთ შეარჩიოთ ისეთი პასუხი, რომელიც ყველაზე მეტად შეესაბამება თქვენს მდგომარეობას. აი, მე შეიძლება ვთქვა საკითხებზე თანმიმდევრულად არ მივყვე ყველაფერს. რუსეთთან დაკავშირებით არის ძალიან საინტერესო პასუხები. 42% მიიჩნევს, რომ რუსეთი საქართველოსთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. მაგრამ საფრთხეს წარმოადგენს, მაგრამ საფრთხე გაზვიადებულია. 26% რუსეთს რეალურ საფრთხედ მიიჩნევს, ხოლო 23%-ის აზრით რუსეთი არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს. აი ამ შედეგებზე რას გვეტყვით, თქვენი აზრი გვაინტერესებს და წინა კვლევებთან შედარება მინდა გააკეთოთ. შეიცვალა დამოკიდებულება რუსეთის ამ შეხვედრაზე, ეს ცვლილება დაფიქსირდა ჯერ კიდევ გასული წლის ნოემბერში. დამოკიდებულება გახდა უფრო პოზიტიური და შეფასებები გახდა უფრო პოზიტიური. მიუხედავად იმისა, რომ მაინც დარჩა დიდი წილი მოსახლეობის, ვინც თვლის, რომ რუსეთი საქართველოსთვის საფრთხეა და რუსეთი საქართველოს მეგობარ ქვეყნებში ნამდვილად არ მოიაზრება დღესდღეობით, რაც სრულიად გასაგებია, ტენდენცია არის უფრო დადებითი. თუმცა მთავარ მეგობარ ქვეყნად და მთავარ მოკავშირედ საქართველოს მოიაზრება ამერიკის შეერთებულ შტატებს უკვე ბევრი წელია. რუსეთისადმი ჯერჯერობით ვხედავთ იმას, რომ უფრო დადებითი ხდება დამოკიდებულება. როგორ შეიძლება მომავალში და სადამდე მივალთ, ეგ შეუძლებელია მაგის წინასწარ მეტყველება, მაგრამ ჯერჯერობით გაიზარდა რესპონდენტთა წილი, ვინც უფრო დადებით დამოკიდებულებას აფიქსირებდა. განსხვავებულად წაიკითხეს ადამიანებმა, ვთქვათ, აი ნატოსთან დაკავშირებული შეკითხვის შესახებ, ანუ თქვენ როგორ აფასებთ, ეს არის კარგი შედეგი ნატოსთან დაკავშირებით? რა ციფრები იყო? მე ვეცდები ახლა შეგახსენოთ, მოვძებნო თქვათ აი ამ ბევრ ფურცელში. მანამდე ზოგადად კითხავთ იმასთან დაკავშირებით, აი კვლევების მიმართ, თვითონ საზოგადოების, აი როდესაც თქვენ მიდიხართ და ეკითხებით ამ ადამიანებს, მათი განწყობა როგორია? ისინი თქვენ თქვით, რომ შედარებით გახსნილები არიან, მაგრამ თავად საზოგადოება თქვენი აზრით როგორ აღიქვამს, თქვათ ამგვარი კვლევებისადმი რა დამოკიდებულება აქვს თავად საზოგადოებას? ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანი აბსოლუტურად ერთნაირად აღიქვამს. რა თქმა უნდა, არის ხალხი, ვინც ძალიან დაინტერესებულია, მაქსიმალურად ყურადღებით უსმენს, შეისწავლის, კითხულობს და ნდობა აქვს და ამის პარალელურად არის ხალხი, ვინც ან არ აინტერესებს, ან არ იცის, ან არ ენდობა. ზუსტად როგორია მათი წილი, ამ წუთას არ ვიცი, თუმცა ვაპირებთ, რომ ეს კითხვაც დავსვათ და ვკითხოთ რესპონდენტებს, როგორია მათი დამოკიდებულება. მე ვფიქრობ, რომ იმ ხალხის იმ ინფორმაციიდან, რაც დღესდღეობით გაგვაჩნია, ვფიქრობ, რომ იმ ხალხის წილი, ვისაც აინტერესებს და ენდობა, უფრო მაღალია, ვიდრე იმ ხალხის წილი, ვინც აი მიმდინარე საკითხებს რომ შევეხოთ, NDA-ის ხელმძღვანელი ამბობდა, რომ გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით საზოგადოების ინფორმირებულობა არ იყო ისეთი, მაგრამ მაგალითად კონსტიტუციასთან დაკავშირებით საუბრობდა. თითქოს მედიით ძალიან ბევრი საუბარია ამ საკითხებზე ყოველდღიურად. თქვენ რით ახსნით იმას, რომ თქვა საზოგადოების ნაწილი არ იყო რაღაცების საქმის კურსში? Ну, როგორც ჟურნალისტებისათვის კარგად ცნობილია,
მოსახლეობა ტელემაყურებლები და რადიომსმენელები გარკვეულ შერჩევით დაღიქვამენ ყველაფერს, რაც ესმით ან ხედავენ ტელევიზიაში, რადიოში ან პრესაში, ხო? ამიტომ ვთქვათ, რომ ის, რაც გაშუქდა მედიაში, ალსახად ზუსტად ისევე და ზუსტად ისეთი პროპორციით და ზუსტად ისეთი შეფასებებით აისახა მოსახლეობის ცნობიერებაში, რა თქმა უნდა, ძალიან მიამიტური იქნება. შესაბამისად, ადამიანები იხსომებენ და შემდეგ სწორ პასუხებს ცემენ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც მათ შედარებით მეტად დაინტერესებს. და აბსოლუტურად ყველაფერი, რაც გაშუქდა, როგორც წესი, კარგად არ ახსოვთ. ფათაშორის ის კარგად ჩანს ევროკავშირის შესახებ ინფორმაციაში და ევროკავშირის შესახებ ცოდნაშიც. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირზე საუბარი თითქმის ყველა საინფორმაციო გადაცემაშია, ნამდვილად არ არის მაღალი ზოგადად საქართველოს მასშტაბით რესპონდენტების ცოდნის დონე ევროკავშირის შესახებ და მაგალითად რო ვკითხოთ რა განსხვავება ევროსაბჭოსა და ევროკავშირს შორის, მაინც და მაინც საფუძვლიან ცოდნას პასუხები არ აქვს. რა იყო ისეთი შეკითხვები, რომელიც თქვა არ გამოგიყენებიათ ადრინდელ კვლევებში და ახლა შეიტანეთ ამ კვლევებში, ასეთი საკითხები ქონდათ? კი, იყო ეს კითხვები, უბრალოდ ხაზე პირად ნამდვილად არ მახსოვს. ანუ იყო კითხვები, რომლებიც უფრო დეტალურად ცდილობდა, ანუ რა თქმა უნდა, რამდენიმე შეფასებითი კითხვა, რომელიც ფაქტოლოგიური კითხვა, ანუ იგივე რაც თქვენ ახსენეთ კონსტიტუციის შესახებ, ის ცვლილებები, რაც ბოლო პერიოდში იქნა მიღებული, რა თქმა უნდა, ეგენი ახლებია. და კიდე შევეცადეთ უფრო სიღრმისეულად შეგვეფასებინა რესპონდენტების პოლიტიკური შეხედულებები. გარდა ამისა, ერთი მნიშვნელოვანი და სრულიად ლოგიკური ცვლილება იყო ის, რომ თუ ადრე, როდესაც დროში შედარებას ვცდილობდით და რესპონდენტებს ვთხოვდით შეეფასებინათ მდგომარეობა დღეს, წინა 2008 წლის არჩევნებამდე, ანუ ორი წერტილი იყო 2008 წლის არჩევნები და დღეს, ამ შემთხვევაში, ვინაიდან უკვე ჩატარდა შარშანდელი 1 ოქტომბრის არჩევნები, ეს შედარების წერტილი შევცვალეთ და უკვე ვადარებინებთ დღეს, ანუ 2013 წლის აპრილში, მარტში და 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნებამდე, ანუ ეს წერტილი შევცვალეთ. ერთი საკითხი მაინტერესებს, აი ხშირ შემთხვევაში თქვენ სთავაზობთ სამ სავარაუდო პასუხს. მაგალითად, რომელია ეროვნული საკითხებია თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, მისაღებია მინიმუმ 3 პასუხი, ხო? ეს რა შედეგს იძლევა? რატომ 3 სავარაუდო პასუხი? ორი მიზეზის გამო. ჩვენ ვუთხრათ, რომ მხოლოდ ერთი რესპონდენტების აბსოლუტურ უმრავლესობას, ანუ სულთა ადამიანურად რთული არჩევანის გაკეთება, იმიტომ რომ როგორც წესი, ადამიანებს აღელვებთ 11 მეტი საკითხი. ამიტომ ჩვენ არ გვინდა, რომ ძალიან რთული არჩევანის წინაშე დავაყენოთ და ვაძლევთ საშუალებას დაასახელონ არაერთი, არამედ 3. თუ საშუალებას მივცემთ, რომ დაასახელონ განუსაზღვრელი რაოდენობა, ანუ არ შევზღუდავთ ამ არჩევანში, მაშინ სულთა თეორიულად ადამიანს ბევრი რამე აღელვებს, ხო, და შეუძლიათ დაასახელონ 8, 9, 10 და მაშინ არ გამოიკვეთება ის საკითხები, რომლებიც ყველაზე მეტად აღელვებს და რომელიც უფრო აქტუალურია მათთვის. ამიტომ ჩავთვალოთ, რომ და შესაძლოა მარტო ჩვენი პრაქტიკა არ არის, ეს ძალიან ფართოდ გავრცელებული პრაქტიკა. ჩავთვალოთ, რომ ყველაზე ოპტიმალური იქნებოდა შეგვეზღუდა 3-ით, სადაც მათ ანუ ესეთი ოქროს შუალედი იყო. თან ექნებოდათ არჩევანის თავისუფლება, არ იქნებოდნენ ძალიან შეზღუდულები და თან შედეგებში გამოჩნდებოდა ის, რაც მართლა ყველაზე უფრო აქტუალურია. აი, ერთი საკითხი 2012 წლის ოქტომბერთან შედარებით, როგორ შეიცვალა მდგომარეობა, არის ესეთი შეკითხვა თქვენს კითხვაში. აი, ძალიან საინტერესო არის აქ, თქვა, პასუხები. მაგალითად, სამუშაო ადგილებთან დაკავშირებით 8% ამბობს, რომ გაუმჯობესდა მდგომარეობა, 72% ამბობს, რომ არ შეცვლილა, გაუარესდა, 11% ამბობს, ხა აქ შეკითხვა არის ფორმულირებული ესე, როგორ შეიცვალა მდგომარეობა. ეს იგულისხმებოდა მათთვის კონკრეტულად, როგორ შეიცვალა მდგომარეობა, თუ ზოგადად როგორ შეიცვალა მდგომარეობა? ეს ქვეყნის მდგომარეობაზე ამბობს, თუ კონკრეტული ადამიანი იმის მიხედვით ცემდა პასუხს, მანიშოვა თუ არა სამსახური? ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, როგორ აფასებენ ისინი ქვეყანაში, როგორ შეიცვალა მდგომარეობა. ანუ რა თქმა უნდა, საუბარია სუბიექტურ შეფასებაზე, მაგრამ არა საკუთარი ოჯახის და საკუთარი მდგომარეობის, არამედ რას ხედავენ თავისი. გასაგებია, რეკლამა უნდა გამოაცხადოთ, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდები და განვაგრძობ ჩვენ საუბარს. საქართველოს და მსოფლიოს ვახო სანაიასთან ერთად. საქართველოს და მსოფლიოს.
გადაცემა საქართველოს და მსოფლიო კვლავ პირდაპირ ეთერშია. Მე ვახო სანაია ვარ და საუბრობ ჩვენ სტუმართან, ქალბატონ თინა ზურაბიშვილთან, კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრის კვლევების დირექტორთან. ქალბატონ თინა, პირველ ადგილზე გამოიკვეთა ყველანაირი მონაცემით NDA-ს კვლევებში, რომ სოციალური საკითხები არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ აი რეკლამის დროსაც საუბრობდით იმის შესახებ, თქვათ სხვა ქვეყნებში ჩატარებული მსგავსი კვლევები და საქართველოში ჩატარებული კვლევები რამდენად გავს ან განსხვავდება ერთმანეთისგან. რა თქმა უნდა, გააჩნია ქვეყანას და გააჩნია საკითხს, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ საქართველო არ არის ამოვარდნილი იმ შედეგებიდან, რასაც როგორც წესი ვხედავთ ეგრეთ წოდებულ პოსტსოციალისტურ ქვეყნებში. ძალიან ბევრ რამეში, მით უმეტეს როდესაც საუბარია რაღაც სოციალურ საკითხებზე, პოლიტიკისადმი დამოკიდებულებაზე, ძალიან ბევრ რამეში მსგავსი სიტუაცია. თუმცა რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში, მაშინაც კი თუ საუბარია მხოლოდ ამიერკავკასიაზე, საქართველოს სამხრეთ აზერბაიჯანზე, გარკვეულ საკითხებში მანდაც კი ახალმე ხანდახან სერიოზული და მნიშვნელოვანი განსხვავებები. მაგრამ გლობალური სურათი, გლობალური დამოკიდებულება, ვერ ვიტყოდი, რომ ძალიან განსხვავებულია. აი კავკასიის ბარომეტრზე გვსურდა საუბარი და გვითხარით ამის შესახებ. კავკასიის ბარომეტრი. ამ მიმართულებით რას იკვლევთ და რას შეკითხვები გაქვთ? რა არის ეს ძირითადი შეკითხვები, რასაც პასუხები გაინტერესებს? კავკასიის ბარომეტრი არის ჩვენი ცენტრის ყველაზე უფრო ხანგრძლივი და ყველაზე უფრო მასშტაბური პროექტი. იმ თვალსაზრისით, რომ ის ტარდება უკვე 19 წელია და ტარდება სამ ქვეყანაში ერთნაირად, ანუ ერთნაირად მოიცავს საქართველოს, სომხეთის და აზერბაიჯანის მოსახლეობას და რამდენადაც ჩვენ ვიცით, ეს ერთ-ერთი პროექტი, რომელიც ამიერკავკასიაში შედარებით მონაცემებს გვაძლევს. ტარდება წელიწადში ერთხელ შემოდგომაზე და ყველა სამი ქვეყანაში გამოვიკითხავთ ხოლმე საშუალოდ 2000-2000 რესპონდენტს. ძირითადად საუბარია ფართოგაგებით სოციალურ საკითხებზე. ანუ ჩვენი მთავარი ინტერესია გავიგოთ, როგორია ადამიანების შეგრძნება, როგორ გრძნობენ თავს თანამედროვე ტრანსფორმირება ეგრეთ წოდებულ საზოგადოებებში. და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან ღირებულია ის დინამიკა, რაც დღეისათვის უკვე გვაქვს, თუმცა რა თქმა უნდა თავიდან არ გვქონდა და ვხედავთ ცვლილებებს. არის საკითხები, რომლებიც არის ძალიან სტაბილური, იგივე ის, რომ უმუშევრობა არის მთავარი პრობლემა, ეს უბრალოდ არ იცვლება. ის, რომ ინფორმაცია, ეს სამივე ქვეყანაში ასეა. კი. ის, რომ ინფორმაციის მთავარი წყარო არის ტელევიზია, ეს არ იცვლება უბრალოდ არანაირად. ესეა მოსახლეობის, სამივე ქვეყანაში მოსახლეობის საშუალოდ 85%-ისთვის. რა თქმა უნდა, არის 2-3%-იანი ცვლილებები, მაგრამ როგორც კი ხარით, აი ეს მაგალითად, რომ ინტერნეტი შემოდის ადამიანთა ცხოვრებაში, ეგ იცვლება ტელევიზიის საზიანოთ თუ როგორ? იცით, ჯერ იმდენად პატარაა ინტერნეტის, ასე ვთქვათ, დაფარვა, რომ ჯერჯერობით ტელევიზიას ვერაფერს ვერ უშვებს. აი ამ სამ ქვეყანას შორის, აი ამ კვლევებში, რა ძირითადი ესე მახასიათებლების გავსების თქვით, რა ვთქვათ, ტელევიზია რო ძირითადი წყაროა, თქვით რომ უმუშევრობა არ იცვლება, რა არის მსგავსი განსხვავება ამ სამ ქვეყანაში პასუხებს შორის? განსხვავება, რაც ძალიან თვალშისაცემია, არის ხოლმე ის, რომ აზერბაიჯანის მოსახლეობა, როგორც წესი, აფიქსირებს ხოლმე უფრო პოზიტიურ განწყობებს და რაც თორია ხელისუფლებისადმი უფრო პოზიტიურ დამოკიდებულებას. რაც ალბათ ადვილად აიხსნება იმ ვითარებით, რაც აზერბაიჯანშია და რაც ჩვენ ვიცით აზერბაიჯანში დემოკრატიის განვითარების დონით. მაგალითად, ძალიან კონკრეტული მაგალითი, მე მგონი ციფრებიც მოხსნეს უბრალოდ. ერთ-ერთი ჩვენი კითხვა, რომელსაც ბარომეტრში სისტემატურად ვუსვამთ, არის: უნდა მიიღოს თუ არა მოსახლეობამ მონაწილეობა საპროტესტო აქციაში, აქციებში ხელისუფლების წინააღმდეგ, ნუ როდესაც მოსახლეობა თვლის რომ ეს საჭიროა. აზერბაიჯანში არის ყოველთვის დაბალი, ანუ ცირე რაოდენობა რესპონდენტები ეთანხმება ამ მოსაზრებას და სტაბილურად საშუალოდ 50-დან 60%-ამდე ახოლმე საქართველოში და სომხეთში. ადერბაიჯანში დაახლოებით 20% ახოლმე. საშუალო რიცხვით დაახლოებით. და ანუ ამ ტიპის განსხვავებები ახოლმე სისტემატურად ვამჩნევთ, რომ ამ შემთხვევაში და ამავე დროს იგივე აზერბაიჯანის მოსახლეობა პირდაპირ კითხავს, რომ დაუსვამთ, არის თუ არა აზერბაიჯანში დემოკრატია. ყველაზე მეტი იქ ამბობს, რომ არის. ანუ ამ საკითხ სოციალურ საკითხებში, ვთქვათ, პოლიტიკური მიმართულებით განსხვავებული სურათია, მაგრამ სოციალურ საკითხებში იგივე მდგომარეობაა.
Tavari problema, i cats. Am tăuarit mizanii, coșe gol pase bine, ramdena dmoia zreba media, tân colasa șoareba, presa, televizia, radio, da interneti, am net moia zreba media, moșacle obismir, rogort, tău supăli informații, aroda rogort informire bolii arciunis că câte bis, șoare, nu romelți matazlos informire bolii arciunis că câte bis șoare. Itrebi დაჯგუფებული იყო რა თქმა უნდა მედია საშუალებების მიხედვით დავაფიქსირეთ ყველაზე მაღალი მოხმარება სატელევიზიო ინფორმაციის მაგრამ ამავე დროს ძალსახად ჩანს ინტერნეტის მოხმარების რადიკალური ზრდა და რა თქმა უნდა ეს არის პროცესი ნამდვილად ვიცით რომ ეს უფრო უფრო და უფრო გაიზრდება და აი ინდიაის კვლევაში არის დაახლოებით 6 შეკითხვა მედიასთან დაკავშირებით ის რასაც თქვენ ჩაატარებთ უფრო ოკი იქ იქნება დაშლილი იქნება ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იქნება ძალსახად აი ზუსტად ეს მაინტერესებს მაგალითად აქ ნუ წერია შეკითხვები ძირითადად რომელი წყაროდან იღებთ ინფორმაციას ადევნებ თუ არა თვალს გადაცემებს ანუ ძირითადი შეკითხვები რა არის კიდევ ის შეკითხვები რითიც თქვენ ეს უნდა გაშალოთ რა გაინტერესებთ ესე იგი მოსახლეობისგან რომ გაიგოთ იმაზე მეტი ვიდრე ვთქვათ NDA-ის კვლევებში Internet să ce? Aramat toate media. Media să ce? N-am două dar NDI sculevași, iskit ho, romansat, olașem tohași, rusuam dit, media sculevași, televizii și sahib, kerzo doi kit hebit, televizorii sculevași, cvevebze, magalitet, rodesat televizor sculeb. Hart tu are paralelurat, dacă au boli, ai mesu asakmia, dimitrom, fenuicitrom, televizorii sculeb. Auditorii sunt naționaliști, ar arăta ertaderti sa kmia, nu, barogor, cesi, poșnoșic, hirad, ispteba, spasa kmia, nu, bis paralelul, tikneba, istia, sahlist, alageba, tu, aris halhivic, mușa obsta paralelul, aris gansas, vreau să am șekit, hozeba, sunt concentrirea. Concentrirea asta, am avut drus, este națiile obrii pasuri. Ar tu, Adamieni, cu ați scoarat să sacă teps, am drus, mas mai zi mai zi, ar interesa, cu ani ați zis, să sacă teps. Naclebat, ich someps, naclebat, ismes, naclebat, ich, naclebat, ca ich seneps, mă mau al și, da, și să vedeți efectiv, naclebic. Uite, ori, tu televizorii, ar zis, ponuri. Naclebat, câteva, acumuli, informația romelit, Ra ramzgau si şekit xobi aici de vintor. Este zălin să interesu şekit. Şi de ce vizi zălin să interesu? Şi de ce este zăgan tu şebe dăm întreb. Zăgan dăm auzul momentul cam. Este şi de ce bi? Cui tît cum își xola cu leviş? Şi de ce bi? Absolut vreţi xola să tu îi sarişc xol mişal. Dumnezeu ce obs? Cui sub gurte de cui engau câte online momentul de analiză sistemă. Rudese să dăm ianşie auzul. Ușor cui sub bazepşii. Mușau si serum aştir de vas special statisticul programe pisitorna. Este rom, ce nu e gordes, www.crc.org/oda. Da, e ca și maciorii sunt media cu leobida, maciorii sunt ședegă. Da, ca să gebi, anu, ikneba tu ara, concretul televizivis rating, gazomil. E sa ara, o altuist televiziv șoris, amati sa gebi, certi, ovel driurat modis rating, gebi, fața televizio. Თქვენი აზრი მინდა კითხოთ ამ რეიტინგებთან დაკავშირებითაც. Რამდენად თუ ხარ საქმის კურსში, რამდენად სწორად იზომება ეს ყველაფერი, ყოველდღიური რეიტინგები რაც ტელევიზიებს მოსდით. Და რა ძირითადი განსხვავება იქნება თქვათ თქვენს შედეგსა და იმ შედეგებს შორის, რასაც აი ყოველდღიური კვლევების დაჯამების შემდეგ იღებენ ტელევიზიები. Ანუ მე არ ვიცი ში და სამზარეულო იმ ორგანიზაციების რომლებიც ყოველდღიურ რეიტინგებს ნომავენ თუმცა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და პრინციპში მჯერა რომ ისინი
ძალიან კარგად იციან რასაც აკეთებენ და კარგად აკეთებენ თავის საქმეს. Amitom me arueli ro ikneba principuli ganskhovebebi. Ubrald am ratingebs, rogorc tken akhsenit qoveldghiul ratingebs is didi upiratesoba agro is regularulad da khshirat khdeba da mudmivi surati ikhadeba. Chven shemtkhovashi ratkomonda rogorc kitvarit orjol chatarda da es surati zalyan epizoduria, anu or tsifri gvaqs ra, anu or tsutas or momentchi gvaqs gazomili da vapirebt gazomot mesameshi. Tumtsa tu avighebt ratingebs am periodis და ჩვენ შედეგებს ამ პერიოდის მე ვფიქრობ რომ ესენი დაემთხვა. ძალიან საინტერესოა, ნუ ეს კერძო არხები გასაგებია, აპირებ თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართულებით ცოტა უფრო მეტი შეკითხვა დასვათ. საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართულებით ორივე შემთხვევაში გვქონდა უფრო სიღრმისეული კითხვები, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ის ფაქტი, რომ ის არხი, რომელიც მოიაზრება როგორც საზოგადოების კუთვნილება, რამდენად თulis თვითონ საზოგადოება ამას და რა თქმა უნდა იქნება ამ მიმართულებით კითხვები. კარგი და გადავიდეთ სანამ ჩვენ საუბარს დავასრულებთ კიდევ ერთ საკითხზე ევროკავშირის შესახებ, როგორც თქვენ მითხარით, აპირებთ კვლევის გამოქვეყნებას, ხო? გამოქვეყნებულია უკვე. მაგრამ ჩატარებას ვაპირებთ მესამე ტალღის. მოდით გვითხარით ბოლო აი ამ კვლევების შედეგებმა რა ზოგადი სურათი მოგცა და რა დასკვნის გამოტანის საშუალება და რამე ახალი შეკითხვები გექნებათ თუ არა, ვთქვათ ახალ კვლევას როდესაც ჩაატარებთ. თუ იმავე მეთოდოლოგიით აბსოლუტურად იგივე საკითხები გაინტერესებთ ახლაც. კი, ანუ ეს კვლევა ჩვენ ჩავატარეთ ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის პროექტის ფარგლებში და ჩვენ დღემდე ვართ ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის ერთ-ერთი პროგრამა, ანუ ჩვენ ძალიან კოლეგიალური და ისეთი ურთიერთობა გვაქვს. ამ ორჯერ ჩატარდა ეს კვლევაც, რამდენიც მახსოვს, ესეც იყო 2009 და 2011. საერთო სურათი არის ის, რომ ცოდნის დონე ევროკავშირის შესახებ არ არის მაღალი. თუმცა სურათი, რაც ევროკავშირს აქვს მოსახლეობის თვალში, არის პოზიტიური. ეს უბრალოდ ეყრდნობა რაღაც ძალიან ზოგად წარმოდგენებს, მაგრამ არა კონკრეტულ ცოდნას. და მე რამდენადაც მესმის ევროკავშირმა იცის ამის შესახებ, ანუ იცის, რომ ეს დეტალური და ღრმა ცოდნა იმის შესახებ რა სტრუქტურებია ევროკავშირში, კონკრეტულად რას აკეთებს ევროკავშირი, არ არის. საზოგადოებაში ჯერჯერობით ეს შეიძლება შეიცვალოს და არის გარკვეული ალბათობა იმისა, რომ წელს რომ ჩატარდება კვლევა, იქ რაღაც ცვლილებას დავაფიქსირებთ, წინასწარ რა თქმა უნდა არ ვიცით. რაც შეეხება მეთოდოლოგიას და კითხვებს, მეთოდოლოგია იქნება იგივე, ანუ გამოკითხვა იქნება წარმომადგენლობითი საქართველოს დასრული მოსახლეობისათვის. კვლევა ჩატარდება საქართველოს მასშტაბით, ანუ ყველგან წავალთ და ყველგან გამოკითხავთ ხალხს. შემთხვევით შერჩევის საფუძველზე იქნება შერჩეული უშუალო დასახლებული პუნქტები. კითხვები იქნება ზოგი იგივე, ზოგი ახალი, ანუ რამდენიმე კითხვა გვექნება უფრო ჩაღრმავებული და უფრო დეტალური. თუმცა მთელი რიგი კითხვებისა დარჩება იგივე, ჯერ ერთი იმიტომ რომ შედარება შევძლოთ და მეორეც თუ ვთვლით რომ კითხვა მუშაობს პრინციპში ასე. აქ საინტერესოა ერთი საკითხი, ანუ განსაკუთრებული აქცენტი უნდა გაკეთდეს თუ არა რეგიონებს, მაგალითად ცალკე უნდა დაიდოს თუ არა შედეგი რა ცოდნა ევროკავშირთან დაკავშირებით რეგიონებში და რა ცოდნა თბილისში, იმიტომ ნატოსთან დაკავშირებით ქონდა გადაცემა და აქ იყო განსხვავება, ან თბილისში უფრო მეტი იყო ამის შესახებ ცოდნა და ამ მიმართულებით. კი, ანუ ჩვენი ყველა კვლევა, რომელიც წარდება საქართველოს მასშტაბით, წარმომადგენლობითია სამი ტერიტორიული ერთეულისთვის. თბილისი ცალკეა გამოყოფილი, ყველა სხვა ქალაქის მოსახლეობა ცალკე და ყველა სხვა სოფლების მცხოვრები მოსახლეობა ცალკე. შესაბამისად, ეს განსხვავებები ყოველთვის არის ჩვენთან და ამ შემთხვევაშიც აუცილებლად იქნება. კიდევ ერთი საკითხი მაინტერესებს, სანამ დავასრულებთ ჩვენ საუბარს, არის რეგიონები, მაგალითად სამცხე-ჯავახეთი, ქვემო ქართლი, სადაც ეთნიკური უმცირესობები ცხოვრობენ. ამ რეგიონებში ატარებთ თუ არა ამ კვლევებს და რა შედეგია მაინტერესებს, რამდენად აი აქ ინფორმირებულობასთან დაკავშირებით რა პრობლემები სხვაულია თქვა სხვა რეგიონებთან შედარებით შედეგები. ესე იგი, როგორც ვთქვი, ზოგი კვლევა ტარდება მხოლოდ ქართულ ენაზე და ამ რეგიონებში ჩვენ კი ჩავდივართ თუ მოხდა შესაბამისი დასახლებული პუნქტის შერჩევაში, მაგრამ თუ ოჯახი სადაც მივედით და რესპონდენტი რომელიც შეირჩა თუ მან არ იცის ქართული ენა, სამწუხაროდ იძულებულები ვართ დავაფიქსიროთ არ გამოპასუხება. შესაბამისად ვერ ვატარებთ მასთან ინტერვიუს, იმიტომ რომ უბრალოდ ენა არ იცის სხვა მიზეზის გამო. ჩვენ გვქონია
proiectele, sadat, salkeuli regiunea, bianu, samtche, jauaheti, imereti, da, se șem de gicnebo, da, arumat, gelobiti, magram, ca un gicnebo, sunt rauli sobași, asi arhteba, imi tam rom, brau, zalien, didi, șa, ce vizom, ako ce vizom, da, verba, da, verba. Didi madloba, mi da gicnebo, gada, ce mai sunt rauli sobași, na zura, bișulik, au gasis, cu lovit resurse, bis centri, cu lovit directori, cu ce instumari, dar mă trebuie să spun. Didi madloba, madloba. Საქართველო და მსოფლიო, ევროკავშირი და შეერთებული შტატები, კავკასია და საქართველოს მეზობლები, ჩვენი რეგიონის პრობლემატიკა და კონფლიქტები, საგარეო ურთიერთობები, მთავარ მოკავშირეებსა და საერთაშორისო ორგანიზაციებთან, საქართველოს საგარეო პოლიტიკა, ანალიზი და კომპეტენტური სტუმრები, ჩვენი თანამემამულეების საქართველოს ფარგლებს გარეთ და დიასპორის საკითხები. Ყოველ ოთხ შაბათს 19 საათზე რადიო იმედის ეთერში ვახო სანაიას გადაცემა საქართველოს და მსოფლიო. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ეთერშია გადაცემა საქართველოს და მსოფლიო და გადაცემის ამ ნაწილის სტუმარია ისტორიკოსი ბუბა კუდავა. Მოგესალმებით ბატონ ბუბა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დავიწყოთ იმ საკითხით, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და სასწრაფო დღეს დავკლარჯეთი ქართულ ისტორიულ ძეგლებთან დაკავშირებით გასაკეთებელი. ზოგადად დავკლარჯეთის ქართულ ისტორიულ ძეგლებთან ფიქრობ, სასწრაფო არის მოლაპარაკებათა ფორმატის გაძლიერება და გააქტიურება. და რაც შეეხება კონკრეტულად ისხნის ტაძარს, აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის პირველ ეტაპზე შეჩერდეს სამუშაოები ქართველ და თურქ კოლეგებ ის მიერ მოსაზრებათა შეჯერებამდე და შემდეგ ასე ერთობლივად იმუშაონ სპეციალისტებმა ამ ძეგლზე. თუ ეს შეუძლებელია, მაშინ რაღაცნაირად უნდა მოხდეს მონიტორინგი. ეს შეხვედრა დღეს შედგა და ნუ უფრო დეტალურად გვეცოდინება ალბათ რა შედეგები დასრულდება ეს ყველაფერი. ის სამუშაოები, რომელიც იშხაში დაიწყო, რა იყო ეს სამუშაოები, რას ემსახურებოდა, ვინ აკეთებდა ამას და რა დაზიანდა ან არ დაზიანდა იმით, რაც გაკეთდა? Ეს სამუშაოები გახდა სარესტავრაციო პროცესის წინა ეტაპი, რაც პრინციპში ჩასატარებელი იყო, მაგრამ პრობლემა ის იყო, რომ ეს ჩატარდა სპეციალისტების მონაწილეობის გარეშე. და სამწუხაროდ ბევრი რამ გაფუჭდა. თუმცა, ნუ საზოგადოებას უნდა განუმარტოთ, რომ ეს არ იყო მეხის გავარდნა მოწმენდილ ცაზე, არამედ ეს პროცესი მიმდინარეობდა თურქეთში და რაღაცნაირად მოხდა ისე, რომ ქართული მხარე ამ პროცესს ჩამორჩა. აი, მოლაპარაკების ფორმატი ახსენეთ და ახსენეთ ის, რომ ნუ ფაქტი ის არის, რომ რაღაც ნაბიჯები უნდა გადაიდგას ამ მიმართულებით. დავა ამ საკითხზე, რა როგორ უნდა გაკეთდეს, როგორი სახით უნდა მოხდეს შეთანხმება პირადად, თქვენ რა მოსაზრებას ემხრობით? Მე ვემხრობი ჩემი აზრით ზოგადად თანამშრომლობას, ზოგადად და მათ შორის ამ საკითხშიც თანამშრომლობას არ აქვს ალტერნატივა. როდესაც ჩვენ საუბრობთ თურქეთის ტერიტორიაზე არსებულ ქართული ძეგლების მდგომარეობაზე, აი ამ პროცესში ქართული მხარის ჩართვაზე, ეს უკვე ნიშნავს ორ სახელმწიფოთა შორის გარკვეულ ურთიერთობას. როდესაც არის მოიხსენებათ, როდესაც არის ორ სახელმწიფო შორის ურთიერთობა, ეს ურთიერთობა არის ხოლმე ორმხრივი, რაც ხშირად ქართული საზოგადოების ერთ ნაწილს ავიწყდება და რაღაცნაირად ეხამუშებათ ხოლმე, როდესაც ვთქვათ, თურქეთიც გამოთქვამს თავის ინტერესებს ხოლმე. ეს აბსოლუტურად ლოგიკურია, როგორც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი ქართული ისტორიული ძეგლები თურქეთის ტერიტორიაზე, ანალოგიურად თუ არა, გარკვეულწილად მაინც მნიშვნელოვანი არის თურქეთისთვის ოსმალური კულტურის ძეგლები საქართველოს ტერიტორიაზე. და როდესაც ჩვენ ვეხებით ამ საკითხს, ავტომატურად ეს იწვევს იმ გაფართოებას ამ საკითხებისა, რისთვისაც ხანდახან ქართული მხარე არ არის ხოლმე მზად. აი, მოდით ესე ვთქვათ, ჩვენ ანუ ქართულმა მხარემ ამ შემთხვევაში უკვე ჩამოყალიბებულა იცის, რას მოელის თურქეთის მხარე მისგან. თურქეთის მხარე რას მოელის ქართულ მხარეს? აი, რას ითხოვს? აი, ჩვენ ვამბობთ, რომ თურქეთი მოთხოვნა არის ორმხრივი. იყო საუბარი ბათუმში მეჩეთის დავიდან აშენებაზე, ის მეჩეთს, რომელიც იქ იდგა ადრე, ხო? კიდევ რა არის? აი, რა საკითხებია, რომელიც არის
Zogadat არის საკითხები ისლამური კულტურის კერები საქართველოში, ამ ძეგლების მდგომარეობა. Ასეთი ძეგლები ზოგს გონია რომ ცოტაა და თითებზე ჩამოსათვლელი, თლადასი არ არის, თითებზე ჩამოსათვლელი არ არის, საკმაო რაოდენობით არის, თუმცა ცხადია ისეთი მნიშვნელობის არ არის, როგორც ვთქვათ, ოშკი, შხანი, ხანცთა, ოთხთა ეკლესია, მაგრამ ეს რეალობა და ეს მოცემულობა არ არის ისეთი მნიშვნელობის, თუმცა რაოდენობრივად და თვისობრივად საინტერესოა ეს თურქეთისათვის ეს საკითხები. თურქეთი ეს ზოგადად და რაც შეეხება კონკრეტულ ბოლო პერიოდში მოლაპარაკებების დროს კონკრეტული ძეგლების საკითხი ისმეოდა ხოლმე. ეს არის ახალციხის მეჩეთი და მედრესე, ეს არის კვირიკეს ხის მეჩეთი, სოფელ კვირიკეს ხის მეჩეთი ხელვაჩაურის რაიონში, ეს არის ადიგენის რაიონში კიდევ ერთი მეჩეთი და ეს იყო ადრე, ეს იყო აზიზიეს უკვე დანგრეული, მე-20 საუკუნის 30-იან წლებში დანგრეული მეჩეთი ბათუმში. განსაკუთრებით მე მინდა რეკლამა გამოაცხადო, რეკლამის შემდეგ დავბრუნდები და განვაგრძობ საუბარს განსაკუთრებით იმ ნაწილში, ვთქვათ, ის მოლაპარაკებები, რომ ესეთი სტრაფი ტემპით არ მიდის, როგორც არის სურვილი, რა არის ამის ხელის შემშლელი ფაქტორები. საქართველო და მსოფლიო. ვახო სანაიასთან ერთად. გადაცემა საქართველო და მსოფლიო კვლავ პირდაპირ ეთერშია. მე შეგახსენებ, ჩვენ საუბრობთ დაოკლარჯეთში ქართული ისტორიული ძეგლების შესახებ და ჩვენი სტუმარია ისტორიკოსი ბუბა კუდავა. ბატონ ბუბა, ჩვენ დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ ვერ მიდის ისეთი სტრაფი ტემპებით მოლაპარაკებები ქართულ და თურქულ მხარეებს შორის. რა უშლის ამას ხელს? Патара цина история უნდა გავიხსენოთ მოლაპარაკებებისა. ქართველ სპეციალისტებს თურქეთში ისტორიული ძეგლების მონახულებისა და შესწავლის შესაძლებლობა მიეცა 90-იანი წლების დასაწყისიდან. მაშინ იყო ძალიან რთული პერიოდი, თითქმის შეუძლებელი იყო ნორმალური გადაადგილება, თხი არ გავიდოდა რომ ხელი არ შეშლოდა ქართულ ჯგუფს, გაჩერება, შემოწმება, კონტროლი, ფირების ჩამორთმევა, ან დაბრუნება, ხან არ დაბრუნება, ხან უკან გამობრუნება ქართული ჯგუფისა, დაკითხვები და ასე შემდეგ. მე ამ პერიოდს მოვესწარი ნაწილობრივ, 2003 წელს ვიყავი პირველად დაოკლარჯეთში და მაშინ ასეთი რამ უკვე ძირითად ძეგლებზე არ ხდებოდა, მაგრამ ხდებოდა მეორე ხარისხოვან ძეგლებზე, სოფლებში, სადაც თქვათ გარკვეულ სიძველეებს ვეძებდით, იქ იყო დაკავება, დაკითხვა, გამოძახება ჟანდარმერიის და ასე შემდეგ. აი იმ პერიოდში საკმაოდ არარეალურად ჩანდა რომ ოდესმე შეიძლება დაისვას, მალევე შეიძლება დაისვას ამ ძეგლების რესტავრაციის საკითხი და ერთობლივი ზრუნვა ორი სახელმწიფოს მიერ. მაგრამ ნუ მოხდა ისე, თურქეთი სტრაფად იცვლება ეს ქვეყანა და აი ბოლო წლებში საოცარი პროგრესი ამ თვალსაზრისით ქართველ მკვლევარებს თითქმის არანაირი პრობლემა არ ექმნებათ ხოლმე ადგილზე, თუ რამე ერთი ორი გაუგებრობა არ მოხდა ესეც გამონაკლის შემთხვევებში. 2000-იანი წლების, აი 2004-ში, 5-ში, 6-ში ისმებოდა პერიოდულად ეს საკითხი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების დროს, მოლაპარაკებების დროს, მაგრამ რაღაც აი მოსმენის დონეზე იყო ეს საკითხები. ეს პროცესები ძალიან გააქტიურდა 2007 წლიდან, როდესაც ხანცთის გუმბათი ჩამოინგრა. ამან ერთგვარი ნიშანი მისცა ორივე ქვეყანას, რომ უნდა ქმედითად გადასულიყვნენ საკითხის განხილვაზე. მართლაც უფრო დიდი ინტენსივობით წარიმართეს მოლაპარაკებები. ამან უკვე ნიშანი მისცა მთელ საზოგადოებას, რომ აი რასაც სპეციალისტები მანამდე იძახდნენ, ეს რეალობა ყოფილა, რომ შეიძლება ჩამოიქცეს, შეიძლება დაინგრეს ხშირად ისმოდა ასეთ შეფასებები სპეციალისტთა მხრიდან. და ეს შემდეგ რაღაცა სტადიამდე მივიდა ეს შეთანხმება 2007 წლის მერე, აი როგორც სიგნალი მნიშვნელოვანი ხანცთის გუმბათის ჩამოგრევა, მას შემდეგ გავიდა 6 წელი. აი პრაქტიკული თვალსაზრისით შეიცვალა რა მე, გარდა იმისა რომ შეიძლება საუბარი გააქტიურდა, მაგრამ რეალური ნაბიჯები რა გადაიდგა 6 წლის განმავლობაში? რეალურად მიდიოდა მოლაპარაკებები გარკვეულ ეტაპამდე, თითქმის ხელმოწერამდე, შეთანხმებული თანხმდებოდა ხოლმე ძირითადი დეტალები, მაგრამ
შემდეგ ალბათ მე ჩემი სუბიექტური აზრია ის ხალხი ვინც იღებდა გადაწყვეტილებას ანგარის უწევდა ქართულ საზოგადოებაში ქართული საზოგადოების აზრს და ხშირად ეს საზოგადოებრივი აზრი სამწუხაროდ მართული იყო გარკვეული ძალების მიერ ხშირად ეს საკითხი ძალიან ეჯაჭვებოდა პოლიტიკურ საკითხებს რელიგიურ საკითხებს რა იყო ეს საზოგადოებრივი აზრი საზოგადოებრივი აზრისთვის საზოგადოების დიდი ნაწილისთვის მიუღებელი იყო ამ შეთანხმების ერთი დეტალი რომ ქართველთა მიერ ქართული ისტორიული ძეგლების აღდგენის სანაცვლოდ ქართველთა მიერ აღდგენის სანაცვლოდ და საუბარი იყო ოშკზე იშხანზე ოთხთა ეკლესიაზე და ხანცთაზე სანაცვლოდ თურქეთს უნდა აღედგინა რამდენიმე ისტორიული ძეგლი და ერთი ძეგლი სრულიად განადგურებული, სრულიად დანგრეული კომუნისტების პერიოდში ხელახლა უნდა აეგო მისი ასლი. ეს არის აზიზის მეჩეთი ბათუმში. ბატონო, აი აქვს თუ არა თურქეთის სახელმწიფოს ვალდებულება რომ მან უნდა იზრუნოს იმ ძეგლებზე, რომელსაც ჩვენ უწოდებთ ქართულ ისტორიულ ძეგლებს. რა თქმა უნდა, მორალური ვალდებულება აქვს და ზოგადად კონსტიტუციური ვალდებულება. Ну, კონსტიტუციური ვალდებულება აქვს თავისი ქვეყნის მოქალაქეების წინაშე, სოფლიო თანამეგობრობის წინაშე, რომ არ შეიძლება ისტორიული ასეთი მნიშვნელობის ისტორიული ძეგლები შენ ტერიტორიაზე ასეთ მდგომარეობაში იყოს. და მაშინ ხშირად ისმონდა სხვათაშორის ეს რა თურქეთმა კეთილი ინებოს და თავად აღადგინოს და ჩვენ სპეციალისტები ყოველთვის ხაზს უსვამდით რომ თურქეთი მზად არის მას არაერთხელ გამოუთქვას რომ მოლაპარაკებების დროს ეს სათყოფნა რომ ის მზად არის თვითონ აღადგინოს მაგრამ მნიშვნელოვანი იყო სწორედ ქართული მხარის ჩართვა მხოლოდ ის რომ ქართული მხარეს ან თავად აღედგინა ან ჭიდროდ ყოფილიყო აი ამ პროცესებში წარმოდგენილი და ჩვენ მაშინ ვამბობდით რომ თურქეთი თუკი თვითონ დამოუკიდებლად ამას აღადგენს რისთვისაც მზად იყო ის ეს გამოიწვევს ძალიან ბევრი ბევრ შეცდომას მივიღებთ იმიტომ რომ არქიტექტურული თვალსაზრისით მინდა სარესტავრაციო პრინციპები მაქვს ხედველობაში მიდგომები ჩვენ გვინახავს არაერთ გონია შესაძლებლობა თურქეთში ისტორიული ძეგლები ენახა მე მაგალითად არ ვისურვებდი რომ ქართული ისტორიული ძეგლები იყოს აღდგენილი ისე როგორც მაგალითად კონსტანტინოპოლის კედელი აღდგენილი. თუკი კონსტანტინოპოლის კედლების აღდგენისას არის უხეში შეცდომები დაშვებული ხო რა არანაირი გარანტია ჩვენ არ გქონდა რომ იგივე არ მოხდებოდა ქართულ ძეგლებზე. ამიტომაც იყო ასგასმული რომ ქართული სპეციალისტების ჩართვა არის აუცილებელი. ფოთაშორის ხაზი უნდა გავუსვათ იმას რომ თურქულ მხარეს არანაირი გამოცდილება არ აქვს ქართული ისტორიული ძეგლების რესტავრაციისა, ეს არის პირველი შემთხვევა. აქედან გამომდინარე, არ იყო სასურველი თურქეთს თავად აღედგინა. აი დღევანდელ სიტუაციაში ხედავთ თუ არა იმის წინაპირობას, რომ ასეთი შეთანხმება გაფორმდეს უახლოეს მომავალში და დაიწყოს მართლა გადაიდგას ნაბიჯები, იმიტომ რომ რეალობა შეიძლება იყოს ის, რომ უბრალოდ ეს ძეგლები ან მათი ნაწილი საფრთხის ქვეშ დადგეს, კიდე უფრო დიდი საფრთხის ქვეშ, ან გუმბათი ჩამოინგრეს სადღაც, ან კედელი ჩამოინგრეს, ხო, ეს მთავარი ხომ ეს არის, რომ არ დაინგრეს. დიახ, გარკვეულწილად ეს არის მთავარი, მაგრამ მარტო ეს არ არის მთავარი, ორი რამ არის მთავარი, ერთი არ დაინგრეს, ფიზიკურად გადარჩეს და მეორე მოხდეს სწორი გზით რესტავრაცია, კონსერვაცია, სწორი გზით. თუკი სწორი გზით ვერ ხერხდება, მაშინ უმჯობესია უბრალოდ გამაგრდეს და ეს არის ძალიან ადვილი და იაფი და სწრაფი გზა, მაგალითად შეიძლება გარკვეული კონსტრუქციების დაყენება რკინის ან ხის, რომელიც ფიზიკურად იხსნის დანგრევისაგან და რაღაცა პერიოდი დააკონსერვებს, რამდენიმე ათეული წლით. ვიდრე სერიოზული სარესტავრაციო პროექტი. ანუ გამოსავალი ამ ეტაპზე მაინც თუ შეთანხმება შედგა, დაკონსერვება იქნება ყველაზე კარგი გამოსავალი. ყველაზე კარგი გამოსავალი. იმიტომ რომ არ არის თქვათ ამ საკითხებზეც რაღაც თანხმობა, ვინ უნდა გადაწყვეტოს ეს კულტურის სამინისტრომ უნდა გადაწყვეტოს რა ფორმით აქვს. Ну, სამწუხაროდ შეგვიძლია უწოდოთ ამას თუ ნუ უბრალოდ რეალობაა, არა სამწუხაროდ, ანუ უბრალოდ რეალობაა, რომ ეს მაინც ძალაუნებურად ეჯაჭვება პოლიტიკურ და დიპლომატიურ საკითხებს. თუკი ჩვენ გვინდა რომ კარგად აღდგეს, ამისთვის აუცილებელია ქართული მხარის ჩართვა. თუკი გვინდა ქართული მხარე ჩაერთოს, ის უნდა ჩაერთოს ოფიციალურად. თუკი ოფიციალურად უნდა ჩაერთოს, ამას ჭირდება სახელმწიფოთა შორის შეთანხმება. თუ ეს შეთანხმება ვერ იქნა მიღწეული და ხშირად ვერ იქნა მართლაც მიღწეული იმის გამო, რომ
cartul mharistus, ragaz, ragaz, miuhebeli, amocida, mașin miuheb surat, rom turcul mhare, tava da gadgins, ases valdebuleba augusta, elevet cu daigalam, deni bral de bitru, ingreva, ingreva, ingreva. Aseve august turistul interesebi, turkets, da, agadgins, ise, risi competențiat, mas opnis, da, tavis competențiat, xirat, mahopilia, e mitom rog. Tuki turketi, am sakit se. Sau bari tu opera, tu turketi, când ați văzut, tavat a gadginus. Man mi-i cartuli specialiste. Tu ar mi-i cuios, da, tavat, tavi specialiste. Ara tu ar ikneba, tanam șomlu, baratu mi-i cuios, si se virugur, tu ar cuios, hsira celeba, cuios, tu ar comportuli, os tavat cuios, a gadginut, tu ar give mecete, spate și eu, zase muhta, ahalci heșit, cartul m-am harem, turkul m-am harem, m-am înțeles, obis gare și a gadgina, ahalci heșit mecete, da. Medrese, și leva, ichitați ghive situația. Ai tocmai tocmai rom, se ghi cartul lui Haris Munețele, obisgare și șeit, leva, da, iți o să. Am cu la pris, ați li, oi, să ați ișhan și mohta, e hvaram de limetris, țin, oi, să ați. Ia, bine, ai dan ver șed ca și tanhmeba, turket mă gadați cu ta tava dizrunu, să am zeclev, ze manga muați hada, sa proiectul, sa mușau, e bistuist, enderi, ișhnis, ahsat ghinat, es proiecti. Edga gaima joertetma compania Marsturigo, Scoteșori, Sarsturigo, proiecte gaketa, magram, șenișne bicartul specialiste, saptam proiecte, magalitatari, coic cea de buli arheologii urgat, trebuie, are coic cea de buli sa inginerul culeva, geologii uri culeva, în mod clar, rațari, mi-urgete proiecte. Am proiecte sa puzoze turc, etma gamu ați hadat, enderi sa mușaubi și srule baze. Gaima jo compania, romel m-ați dat do iapi pasi, am din andat smeuvici na hevar milioni. Dolari, rad, aseti, maștabi, zamnișnul, lubiți, tehnici, satui, sakmaut, siretanha, da, mas mieca, eticeli, da, ahloebi, tam samușoi, ce s-a sruleblat, rad, aseti, zalianțo, da, druari, da, turketma, da, itsko, turkul, mam, harem, e samușoi, ucle, kamuleni, li-a, e compania, e compania, apireb, da, samușoi, da, trebas, gasulic, li-a, polos, magram, da, itsko, martis, amatlis, martis, polos. Tender și gamarjubul companie Mularium dat cu asanu, sahem tipom da atkme minus uari, am kerzu compania samazetu, am companies parglepsi da itzreben cartuli specialiste, biragat skaketeos, rogoru da urtuli sakit hishemodis. Ukertulia, ukertule bulia sakit himartiva darari, pirul etap se iama scirdeba sahem tipotașori șetan hmeba, am scirdeba turketis paris ketilineba. Am așa ceva intensiuri, mola pară că bebi, racele ba strapit empit, da, gamu nahua sașuale bebi, ce mi azrit, gamu savali aris gacer de sa strapot, sa mușau ebi, tumca, sorry, tu itcoin, ce sa zlua, ihos tehnicuri, procedurile sa kithebi, ca are gargolul valdebule bebi, adamiene bebi, organiza, juridicul sa kithebi. Da tu ești შეუძლებელია ან რთულია და რაღაცა გარკვეული დრო ჭირდება და მართლაც ალბათ დაჭირდება გარკვეული დრო ამ გარდამავალ ეტაპზე აუცილებელი იქნება მუდმივი მონიტორინგის განხორციელება. Აი ჩვენ მაგალითად უკვე ვიცით რომ რამდენიმე კვირა მიმდინარეობს სამუშაოები, ამ სამუშაოების დროს ბევრი რამ უკვე გაფუჭდა და ამ დროს იქ ქართველი სპეციალისტები უნდა ყოფილიყვნენ, რომ დაკვირვებოდნენ მაინც სიტუაციას. Შეიძლება ჩემი მომდენო შეკითხვა ძალიან შორს წაგიყვანს იმ თვალსაზრისით, რომ ჯერ არანაირი შეთანხმება არ არის, მაგრამ ბავშვად მოხდა მსგავსი შეთანხმება. Თქვენ თქვით, რომ დაკონსერვაცია იქნება ყველაზე კარგი გამოსავალი ამ შემთხვევაში, მაგრამ თუ მიმდინარეობს სამეცნიერო წრეებში დავა კამათ იმასთან დაკავშირებით, როგორი ფორმით უნდა აღდგეს ესა თუ ის ტაძარი? ამისთვის მაინც თუ არის მზად ქართული მხარე. Ქართული მხარეს ჯერ პროექტი არ მოუმზადებია იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ქართულ მხარეს მიერ ამის მომზადებას სჭირდებოდა იქ ადგილზე კვლევების ჩატარება ხანგრძლივი დროის მანძილზე, ეს კი უკვე ეჯაჭვება ამ მოლაპარაკებათა პროცესს და ისე ვთქვათ, რამდენიმე ჩასვლით, რამდენიმე დღიანი იქ მუშაობით, ზოგადი ხედვები ზოგადი ხედვები არის, რა თქმა უნდა, უბრალოდ არ არის კონკრეტული პროექტი, იმიტომ რომ ამის საშუალება ქართულ ჯგუფს არ ხედვები რა თვალსაზრისი ზია. ზოგადი ხედვები დაახლოებით ერთნაირია, რომ უნდა მოხდეს ამ ტაძრების რესტავრაცია, ანუ უნდა გადაიხუროს ეს ტაძრები. თითქმის ყველას ოთხ ეკლესიას არა, ხანცდას
anstas ishans oshks gadakhurva chakceuli ak gumbatis garda nu anstas gumbatis natsili chak chakceuli unda moxtes gadakhurva ubralot dava sheizleba imaze vtkat ra masalit ra formit moxtes tsadris dava ipo bagratis tazartan dakavshirebit khom ragasnaira cheileba mzgavsits igos es sakti ekha im subuki konstruktsia turkina betonit tu ro ai asits akitkhebze albat ikneba dava უფრო დიდი დავა სხვა შორის ბაგრატთან და კი იყო მის აღდგენამდე თქვა. დავა, მაგრამ უფრო დიდი დავა აღდგენის შემდეგ იყო. თუმცა ბაგრატის შემთხვევა ანალოგად არ გამოგვადგება, იმიტომ რომ ასე თუ ისე ბაგრატისგან განსხვავებით ეს ტაძრები არის იმ მდგომარეობაში, რომ ადვილი წარმოსადგენია მისი პირვანდელი სახე. აა ერთ საკითხს მინდა კიდევ შევეხო, იშხანზე ვისაუბრეთ, ხო? აა რატომ დაიწყო მაინც და მაინც იშხნიდან თქვა თურქულმა მხარემ ეს სამუშაოები და რატომ არა სხვა დაწინა რამე კონკრეტული მიზეზი აქვს ამას? არ ვიცი, ალბათ ამ ეტაპზე გადამწყვეტი იყო ტურისტული ფაქტორი, იმიტომ რომ იშხანი ახლოს მდებარეობს ქალაქ იუსუფელთან და ეს რეგიონი, იუსუფელის რეგიონი არის ძალზე პოპულარული ტურისტებს შორის. ასევე ალბათ უფრო იოლი პროექტია როგორც ჩანს ოშკთან შედარებით, იმიტომ რომ ოშკი ჯერეთი ძალიან დიდია, უფრო მასშტაბურია, მეორეც მდგომარეობა გაცილებით რთულია, იქ ჩამოქცევის საფრთხე არის გუმბათის, აქ ეს საფრთხე არ არის, მე რაიმეს ჩამოქცევის საფრთხე ამ ეტაპზე მაინც და მაინც არ არის. და გვჩება კიდევ ორი, რომელზეც თავდაპირველად იყო საუბარი, ეს არის ოთხთა ეკლესია და ხანცთა. ოთხთა ეკლესიას და ხანცთაც უფრო მოშორებულია დასახლებული პუნქტისაგან, ცოტა რთულად მისადგომია, ძალიან ვიწრო გზამიდი, შესაძლოა ეს სირთულეების გამო გადადეს ეს შემდეგი ეტაპისთვის. სხვათაშორის აქ აუცილებლად უნდა აღნიშნო ჩვენ, რომ აი ოშკის შეცდომა და ეს ვფიქრობ ერთგვარად ქართული მხარის შეცდომა ჩვენ გავიხსენოთ, ახლა ძალიან ცხელი შემოდგომა ქონდა, ხო? ჩვენ მოვისმინეთ სექტემბერში პროექტი კონფერენციაზე წარმოადგენ. ანუ ეს რამე ფარულად არ მიმდინარეობდა, ჩვენ ვიცოდით ეს პროექტი დაიდო, ამ პროექტის პრეზენტაცია ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა გააკეთა, საერთაშორისო კონფერენცია ჩაატარა დაუკლაჯეთი ამ სათაურით და იქ ეს თურქი კოლეგები წარგნენ ამ პროექტის პრეზენტაციით. მაგრამ გაგახსენებთ, რომ სექტემბერს, მე ოქტომბერი მოყვა, მე შეიცვალა მთავრობა, სამინისტროში შეიცვალა ხალხი, გადაბარების პროცესი და ალბათ ნუ ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი, რომ რაღაცნაირად ჩვენ ჩამოვრჩით ამ პროცესს და იგივე შეცდომა არ უნდა მოგვივიდეს ჩვენ ოშკის ტაძართან დაკავშირებით. იქ ხო ვიცით, რომ უნდა გამოცხადდეს ტენდერი, ჯერ არ არის გამარჯვებული კომპანია გამოვლენილი, აი ქართული მხარის ჩართვა უფრო ქმედითად იქ შეიძლება ალბათ და ჩვენ იქ ადგილზე გვითხრა ძეგლთა დაცვის უწყების წარმომადგენელმა, რომ აპირებენ მსგავს სამუშაოების ჩატარებას არტანუჩში და ქაჯის ციხეზე. ეს არის არტანაში ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ძეგლი, ძალიან ეფექტური და ტურისტებისთვის ძალიან საყვარელი ადგილი და აი ეს ინფორმაცია ხო ვიცით უკვე და ვფიქრობ აი ამ თვალსაზრისით უნდა ვითანამშრომლო. მე მინდა ვიკითხო ყველაზე რთული სიტუაცია რომ ტაძარში არის იმ 4-დან რომელზეც ლაპარაკია საერთოდ ამ ეტაპზე. ცალსახად შეიძლება ითქვას რომ ოშკში, იმიტომ რომ ჯერეთი, იმიტომ რომ ოშკი აღემატება თავისი მნიშვნელობით, ყველა ცოტა ძნელია, რთულია ხოლმე შედარება, მაგრამ აი ეს ნუ პირობითად შეიძლება შედარება და როგორც ვთქვათ ვეფხისტყაოსანს გამოყოფთ ქართულ ლიტერატურაში, ასე ას გარდაცვლილმა რესტავრატორმა, ძალიან კარგმა სპეციალისტმა, უკვე საზოგადოებისთვის ცნობილმა ბატონმა ვანო გრემელაშვილმა ოშკს უწოდა ქართული არქიტექტურის ვეფხისტყაოსანი. მართლაც ასე მწერვალია ქართული არქიტექტურის და მან სათავე დაუდო ძალიან ბევრ ფორმას და გეგმას, აი მაგალითად მისი გეგმით არის აგებული ბაგრატის ტაძარი, ალავერდი, ნუ თანამედროვე სამებაც მის გეგმას და ძალიან ბევრი რამ დაამკვიდრა ოშკმა. ძალიან მასშტაბურია, ძალიან ეფექტურია, პირვანდელი სახით შემოგვჭა ფაქტიურად, თითქმის გადაკეთება არ განუცდია შემდგომ საუკუნეებში. ჯერეთი ამიტომ არის მნიშვნელოვანი და მეორეც იმიტომ, რომ მისი გუმბათი არის ჩამოქცევის პირას. ჩამოქცევის საფრთხე
Araris imdena da araris otkhta eklesiashi gadakhuris khantsdats mizemdgomareobashi amara misi ai saptkhis inashi rats iqo is tsiritada chamoiksa ukve darcha ushki da gumbatis chamokzevis shemtkhovashi kedlebi imdena dari dabzaruli rom sheileba fataluri shedegi miwigot an chamokzevi am rezonansma imokmedos kedlebzets da zalyan Da, ai boloșe care te amac, să nu am ce să obțin să vă surlep. La pară că ariș otrhit adzarze, otrhit adzris garda, iar ariș care deu euri tegli. Acustuara raime xedua cartul xares, cât am otrhit adzarze miixta, şeitan xmeba. Danar ce neptan dacă ușire vii trăxteba, da să zogadă testi pri otrhi saiden gătita. Iqotuara la pară că rău promete aghdgenili. Dar tot anam șomleba unde dai cu sragața etapitan. Da, logicuria, da, de lenca argati, când aș cerce ulu picrop, es otrizegli, cerce im nișnit, cerce gamurce ulobis nișnit, otrive de len mișnolovani zeglia, da, meore im nișnitrom, es otritazari asetui set gaz, cerce deu, mi simt lianoba, duilic, armosat, că nia gans, hoibit, panastazari se gan, omelic, angreve biada, zustatarul, da, hoibit, nu, etime sa media, dar cenili. Irondeli tadeli sa gata amnishnit sheircha, danarchen zegleps ra cheheba, akhla zogadi fikri, zogadi suruilebi ari, magram chven rodesats specialistebi vemkhrobodit im variantebs, ina variantebs, shetakhvebis ina variantebs, qoveltvis vambobdit rom am tanamshomlobis erti didi plusi is aris ro es tanamshomloba ikneba precedenti. Da shemdeg ukve gvekneba sashvoleba ro es precedenti shevakhot sva tadzrebsats. Acioris dangreulept, când s-ar mădui dangreulept. Și tu gwekneba da precedenti, ro azizies mecheti, agdga, strulia dangreuli mecheti, agdga, și șeguedul, mulaparaket, pata șemdgom etapepse, da gwesua titkmi strulia dangreuli, ancist adris agdgenis sakitri. Esari caliam nișnoloani eclesia, mogi se nebat, anci danari ceamusvenebuli, anci schati, da, man, sahelitski misa eclesia stvilișii. Da, Anceli Episcoposi iqo ert-erti gamorcheuli sasulieru piri sakartvelos eklesiis istoriashi. Da, ai aset istoriul zeglebsats sheizleboda shekheboda momavalshi sheileba sheekhos. Ubralot men kidev ertkhel gavimeorib, rom tanamshomlobas turkum kharestan ara aks alternativa. Tanamshomloba aris ormkhrivi. Ra aris tsudi imashi tuki vtkvat berdznuli mkhare saberdzneti აღადგენდა გარკვეულ ისტორიულ ძეგლებს თურქეთის ტერიტორიაზე და სამაგიეროდ თურქეთი აღადგენდა ისლამური კულტურის ძეგლებს ბალკანეთის ტერიტორიაზე. გასაგებია, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. Მე შეგახსენებთ, რომ ისტორიკოსი ბუბა კუდავა იყო ჩვენი სტუმარი. თქვენ უსმენთ გადაცემა საქართველოს და მსოფლიოს. Მე ვახო სანაი ვარ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის. Საქართველოს და მსოფლიო, ევროკავშირი და შეერთებული შტატები, კავკასია და საქართველოს მეზობლები, ჩვენი რეგიონის პრობლემატიკა და კონფლიქტები, საგარეო ურთიერთობები, მთავარ მოკავშირეებსა და საერთაშორისო ორგანიზაციებთან, საქართველოს საგარეო პოლიტიკა, ანალიზი და კომპეტენტური სტუმრები, ჩვენი თანამემამულეების საქართველოს ფარგლებს გარეთ და დიასპორის საკითხები. Ყოველ ოთხშაბათს 19 საათზე რადიო იმედის ეთერში ვახო სანაიას გადაცემა საქართველოს და მსოფლიოს